უკვე დიდი ხანია, რაც მარტოხელა დაუცველი მოხუცი ელენე თუშიშვილი მარტოობას და გაჭირვებას ებრძვის. მოხუცს ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები აქვს, რის გამოც მისი ყოველთვიური დახმარება წამლებში იხარჯება. მარტოხელა მოხუცი დახმარების მოლოდინშია, რას პირდება მას მერია. მარიამ ებელაშვილი გიამბობთ. სოციალურად დაუცველი ელენე თუშიშვილი უკვე მესამე წელია ნაქირავე ბინაში მარტო ცხოვრობს. მას როგორც საყოფა ცხოვრება, ასევე ჯანმრთელობასთან დაკავშირებული მრავალი საკითხი აწუხებს. სოციალურად დაუცველი ქალბატონი მეორე ჯგუფის ინვალიდია. ამის გამო მისთვის ფეხით გადაადგილება პრობლემას წარმოადგენს. ელენე თუშიშვილმა ფეხი 2 წლის წინ მოიტეხა. მას შემდეგ ოპერაცია გაიკეთა, თუმცა ოჯახური პირობებიდან გამომდინარე ნაოპერაციებელ ფეხს სათანადოდ ვერ მოუფრთხილდა და მდგომარეობა კიდევ უფრო გაუუარესდა. გარდა ამისა, სოციალურად დაუცველს მხედველობასთან დაკავშირებული პრობლემაც აწუხებს. მოხუცის თქმით, მისი ერთადერთი შემოსავალი ინვალიდობის პენსია და სოციალურად დაუცველის დახმარებაა, რომელიც, როგორც თავად ამბობს, წამლების და საჭმის ფულადაც არ ყოფნის. ოპერაცია გავიკეთე, ფეხი მოიტევ, ოპერაცია გავიკეთე და ვერ დავდივა კარგად. ანუ ხელი წავლებით თუ გავიდავ, გარეთ გავდივა და ჯოხი მიჭიავს ხელში. მეორე პრობლემაზეც აი თვალიდან საერთოდ ვერ ახედა. ამ თვალზედაც ხედველობა დაქვეითებული. ელენე თუშიშვილს ზამთრისთვის სათბობი შეშის მომარაგება არ შეუძლია და დახმარებას ქალაქის მერიას თხოვს. როგორც მოხუცი ქალბატონი ამბობს, შარშან ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. შარშან დავწერი განცხადება არ მომიტანეს და ეხლაც ესე მგონია, რომ ამ ყველად დავწერავ განცხადება. ქალაქ თელავის მერიის ინფორმაციით, სოციალურად დაუცველთათვის ზამთრისთვის სათბობის შეშის გაცემა სავარაუდოდ მიმდინარე კვირიდან დაიწყება. მერიის პრესსამსახურის ხელმძღვანელი შეშის მისაღებად საჭირო პროცედურებზე საუბრობს. თელავის მერიაში იწყება სათბობი შეშით ერთჯერადი თვითმყოფობის სოციალურად დაუცველ ადამიანებზე. ამ ადამიანებს შეუძლიათ მოგმართონ განცხადებით, შემდეგ ჩვენს მიერ შექმნილი კომისიაში ისწავლეს მათ განცხადებებს. ამ კომისიის გადაწყვეტილების ზე მოხდება მათი შეში თვითმყოფობა. სოციალური მომსახურების სააგენტოს თელავის რაიონული განყოფილების ხელმძღვანელი ყველა იმ დახმარებაზე საუბრობს, რომელსაც ამჟამად ელენე თუშიშვილი იღებს. თამარ ნოღაშვილის თქმით, მოხუცი ქალბატონი 2006 წლიდან დღემდე სოციალურად დაუცველის დახმარებით უწყვეტად სარგებლობს. თუშიშვილი ელენე, რომელიც ცხოვრობს თელავში, ჭადრის ქუჩა ნომერ 1-ში, რეგისტრირებულია სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთან ბაზაში 2006 წლიდან და დახმარებით სარგებლობს 2006 წლის აგვისტოდან უწყვეტად. დღეს მდგომარეობით მას ერიცხება როგორც ერთსულიან ოჯახ, ერთწლიან ოჯახ 60 ლარი საარსებო შემწეობა. ოჯახის დეკლარაციიდან ნახულობ და ბაზებშიც ვნახეთ, რომ ქალბატონი ელენე არის მეორე ჯგუფის ინვალიდი და შესაბამისად სარგებლობს 100 ლარი პენსიით. სოციალურად დაუცველი ელენე თუშიშვილი ქალაქის მერიას თხოვს არსებული პრობლემების დროულად მოგვარებას.